გულითად ადგილოცავთ ამ დღესასწაულს. გილოცავთ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, საზღვარგარეთ. ულოცავთ ჩვენ თანამოქალაქეებს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. ულოცავთ ყველას, ვისაც დღეს განსაკუთრებით სჭირდება ჩვენი თანადგომა. ულოცავთ ჩვენს ჯარისკაცებს და ოფიცრებს, ვინც დაუზოგავად ემსახურება სამშობლოს. ულოცავთ ჩვენ ბავშვებს, შვილებსა და შვილიშვილებს, მათ ვისთვისაც ყოველდღიურად ჩვენ ვიხწვით. 2014 წელი უმნიშვნელოვანესი იყო ჩვენი ქვეყნისთვის. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჯერ კიდევ დალხენილად არ ვცხოვრობთ, ამ წელს ჩვენ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. ჩვენ გადავდგით ნაბიჯი ჩვენი წინაპართა ოცნებისაკენ. ვიცხოვროთ თავისუფალ, დამოუკიდებელ, კეთილდღეობაზე დამყარებულ საზოგადოებაში. მომავალ წელს ამ გზას კიდევ უფრო ღირსეულად განვაგრძობთ. ეს საბოლოოდ თითოეული ჩვენგანის, ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაზე აისახება. მჯერა, რომ ჩვენს მრავალსაუკუნოვან კულტურაში ჩვენ გაგვაჩნია ყველაფერი ამ მიზნის მისაღწევად. ჩვენ გვაქვს ნიჭი და უნარები. და თუ ძალისხმევას არ დავიშურებთ, საქართველო გახდება ძლიერი, ერთიანი ქვეყანა, რომელშიც თითოეულს გვექნება შესაძლებლობა ღირსეულად ვემსახუროთ ჩვენს ოჯახებსა და ძველ სამშობლოს. ჩემო ძვირფასებო, დაე 2015 წელმა კეთილდღეობა, ბედნიერება, ჯამრთელობა მოგიტანოთ თქვენ და თქვენს ოჯახებს. ეს იყოს მშვიდობიანი წელი ჩვენი ქვეყნისთვის. ღმერთმა დალოცოს საქართველოს.